პლატფორმა გამოხატავს თავის შეშფოთებას, ეს სიტყვა აუცილებელი არის ამ შემთხვევაში, როცა ეხება იმ რეტორიკას, რაც გამოყენებული არის ქართული ოცნების მიერ, ჩვენ პარტნიორების მიმართ და პირველ რიგში გერმანიის მიმართ და დღეს მოვისმინეთ ძალიან მკაცრი რეაქცია ახალი გერმანული ადმინისტრაციისგან იმის შესახებ თუ როგორ უყურებენ იმას, რომ თავიანთი ელჩი, რომელიც ნათქვამი არის განცხადებაში წარმოადგენს გერმანიის პოლიტიკას ამ ქვეყანაში, იქნა შეურაცხყოფილი ამ ხელისუფლების მიერ. ეს თავდასხმები გერმანიაზე უშუალოდ როგორც ქვეყანა და მის წარმომადგენელზე აქა, როგორც თავდასხმები ევროკავშირის ელჩზე და სხვა თავდასხმები არის სრულიად მიუღებელი, რამე თუ ეს კიდევ უფრო აღმავებს ჩვენ იზოლაციას, რომელიც როგორც ჩანს არის მიზანი ამ ხელისუფლების. მეორე თემა, რომელიც არ დამთავრებულა, თუმცა ცხადი არის ქართული ოცნების მიზანი არის, რომ ეს თემა გაქრეს, ჩაქრეს, არის ფარცხალაძეს თემა, რომელიც იყო და იდგა 9 მაისს პუტინის გვერდში, მაგრამ მხოლოდ ეს არ არის, ეს იყო საქართველოს გენპროკურორი, ეს იყო ადამიანი, რომლის ხელში გადიოდა ყველა საქმეები და ყველა ინფორმაცია, ესე იგი ჩვენი უსაფრთხოების თვის ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ეს არის ადამიანი, რომელსაც იცავდა ბატონი ივანიშვილი და თქვა მასზე მეოთარს ვიცნობდიო, ძალიან კაცური და ვაჟკაცი კაცია, რატომ უნდა დავსაჯო ფარცხალაძე, გაუგებარია, ამ კაცს დასაჭერი არაფერი აქვს. შეიძლება იმის მერე რაც რომანოვი გახდა, შეიძლება დასაჭერიც გახდეს. ყოველ შემთხვევაში ჩვენი უსაფრთხოების საკითხები და პასუხისგებლობა იმაზე, რომ ეს ადამიანი ამდენ ხანს შემოდის საქართველოში, გადის საქართველოდან და არის ამ ურთიერთობაში ოკუპანტ რეჟიმის ლიდერებთან, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის. მესამე საკითხი ეხება ჩვენ დიპლომატიურ სამსახურს. სამარცხვინო სხდომა პარლამენტში და გამოსვლები დიპლომატიური სამსახურის ზოგი მეთაურებისგან, რომელმაც არადგინეს ის ახალი კანონი, რომელიც რეალურად აწესებს ქართული ოცნების ტოტალურ კონტროლს დიპლომატებზე, ჩვენ ელჩებზე საზღვარგარეთ, კერძოდ იმათმა თუ გადაუხვიეს ჩვენ საგარეო კურსს შეუძლიათ ნებისმიერ დროს როტაციის მიუხედავად მოხსნან, ალბათ საჭირო არის რომ ყველა მოხსნან დღეს, რამე თუ ყველას გადახვეული აქვს იმ კურსისთვის, რომელიც არის ასახული ჩვენ კონსტიტუციაში, ეს კონსტიტუცია ჯერ შეცვლილი არ არის და ყველა იქცება არაკონსტიტუციურად, ვინც მიყვება საგარეოს და ქართული ოცნების ინსტრუქციებს სხვადასხვა დედაქალაქებში, სადაც არიან წარმოდგენილი. და მეოთხე და არადა ყველაზე ეს ბოლო საკითხი არ არის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ის რომ დაიწყო და გრძელდება ახალი ტალღა, რომელიც ეხება პოლიტიკოსებს, იმის მერე რაც შეიქმნა ამისთვის ეს საინვესტიგაციო კომისია, არავინ არ დაიჯეროს, რომ ეს შეიქმნა იმისთვის, რომ რაღაც სიმართლე, რომელიც 12 წლის თუ მეტის განმავლობაში არ იქნა დადგენილი, რომ ეხლა ეს დადგინდეს, არა ეს შეიქმნა იმისთვის, რომ დაიბარონ პოლიტიკოსები, რომ ის პოლიტიკოსები არ მივიდნენ, რაც გასაგები არის, რატომ არ უნდა მივიდნენ, იმიტომ რომ არალეგიტიმური არის არც პარლამენტიც და მაშასადამე კომისია და მერე მიეცეთ საშუალება, რომ დააჯარიმონ თუ დაიჭირონ და დაიწყო ეს ტალღა და მიმდინარეობს და ეს არის ერთ-ერთი ახალი რეპრესიების ფორმა.